ზურიკელა, არ მივა სკოლაში? ზურიკელა, ბებია, რა შობი არ მიხვა სკოლაში? ბია, დღეს არ წავალ სკოლაში. რატო ბებია გენაცვალოს? იმიტომ რომ მე მათემატიკის მასწავლებელმა ყური ამიწია, არ იცი გამრავლების ტაბულაო. კი, მაგრამ მაგ მასწავლებელმა არ იცის ყურის დაწიწვა რომ არ შეიძლება? მაი არ ვიცი, მაგრამ გამრავლების ტაბულა რომ ვერ დავიზებინე, იქ კი ვიცი და რა ვქნა? ბებია, ჩვენს დროში გამრავლების ტაბულას კი არ გვაზეპირებიებდნენ, არამედ ისე გვიხსნიდა, რომ თვითონ გვამახსოვრდებოდა. ბებია, შენ სკოლაში დადიოდი? კი დავდიოდი, მაგრამ ხანდახან. გამრავლების ტაბულა იცი? ვიცი, ჩემო ზურიკელა, აბა არ ვიცი? როგორ დაიზებინე? კეთებით ვისწავლე, ზურიკელა, კეთებით. რას ნიშნავს ბებია კეთებით სწავლა? რას ნიშნავს და ჩვენ დროში გამრავლების ტაბულას ხელებზე გვასწავლე. არ ვიცო, ბებია, აგერ არ მაქვს ხელები? მასწავლე, მაი გამრავლების ტაბულა. მოი ბებია, აგერ კედელზე მივაწეროთ, მაგრამ არა გაიცავწერო. ბებია, სკოლიდან წამოვიღე სახლი სათამაშო. ო ბებია, ჯერ ვსინჯოთ ცრის ტაბულა. ჯერ გავამრავლოთ 9 7-ზე. აბა რომელია? ხომ გითხარი, არ ვიცი მე. ერთა ბებია მე. ევიღოთ 10 თითი. მოვხაროთ მეშვიდე თითი. მოხრილი თითით მარცხნივ რამდენი თითი გვაქვს? 6 ბებია. დავწეროთ 6. მოხრილი თითის მარჯვნივ რამდენი გვაქვს? 3 ბებია. ნუ წერი, ახლა მაგებსიან 3. 70 ბებია. ოჩა, ჩემო ზურიკელა, ახლა 9 გავამრავლოთ 8-ზე. აბა ამა ჩემით ვიღებ. ავიღებ 10 თითს, მოხრი მერვე თითს, მოხრილი თითის მარცხნივ აქვს 7, დატარებებია 7. მოხრილი თითის მარჯვნივ აქვს 2, დატარებებია 2. აბა ზურიკელა, აღა 72 ბებია. ოჩა, ჩემო ზურიკელა, აბა ზურიკელა, ახლა თუ შენ აი კარგად გეიგე, გავამრავლოთ 9 9-ზე. ავიღებ 10 თითს, მოხრი მეცხრე თითს, მოხრილი თითის მარცხნივ გვაქვს 8, დატარებებია 8. მოხრილი თითის მარჯვნივ გვაქვს 1, დატარებებია 1. ოჩა, 81 ბებია. ოჩა, ჩემო ზურიკელა. რა გაირაბია? ახლა ბებია, სკოლაში რომ წავალ, ჩემ სრაზე თავთაიას ვასწავლ. რა გაირაბია? ბებია, კიდევ რომაცი ასეთი საინტერესო და სახალისო რამე. ვიცი, ჩემო ზურიკელა, აბა არ ვიცი? მაგალითად, წვრილი რიცხვები 5-ზე გამრავლება. წვრილი რიცხვები ხომ იცი რომელია? ორად რომ იყოფა თოვლად იგი. მაგრამ ჩემი მასწავლებელი ლუც რიცხვაზე და კაი, იყოს ლუცი რიცხვები. ევიღოთ მაგალითად 62. გავამრავლოთ 5-ზე. 64-ის ნახევარი რამდენია? 32 ბებია. ოჩა, გავწეროთ 32. მოვწეროთ ახლა მაგას ნულიანი. რამდენია? 60 ბებია. ოჩა, ჩემო ზურიკელა, ახლა დავწეროთ 32. გავამრავლოთ 5-ზე. აბა ახლა შეგიგარებ. ელო 32 ლარი და გადავებიან რომ გავიყოთ 16 16 ბებია, უნდა მოვწეროთ ნული. ოჩა, ჩემო ზურიკელა, ოჩა, 160 ბებია. ოჩა, ახლა ჩვენ ვისწავლოთ წვრილი რიცხვების 15-ზე გამრავლება. ევიღოთ მაგალითად 24. გავამრავლოთ 15. 24-ის ნახევარი რამდენია? 12 ბებია. ამიტომ 24 ვუმატოთ 12 რამდენია ზურიკელა? 36 ბებია. ოჩა, 76 ვუწეროთ ახლა ნულიანი. 360 ბებია. ბებია, აგერ სკოლაში ქვეშ ასწავლიან, მაგრამ ხომ გადა მე რა ადრე ასწავლე. ბებია, შენ მე მგონი მათემატიკა ჩემ მასწავლებელზე უკეთ იცი. არა, ჩემო ზურიკელა, მათემატიკა შენ მასწავლებელზე უკეთ არ ვიცი. უბრალოდ ჩემი ადგილი შედის უფრო საინტერესო და გასაგები აღმოჩნდა. ბებია, ბებია, ახლა სკოლაში კი წავალ. კი წავალ.